დღეს დილით სულ ახალი სტატისტიკის მონაცემები, სტატისტიკის ეროვნული სამსახურის ოფიციალური მონაცემები ბიზნეს სექტორში დასაქმებულთა რაოდენობის ზრდის შესახებ. 2016 წლის პირველი კვარტლის მონაცემებით 5.9% არის გაზრდილი ბიზნეს სექტორში, ხას უსვამ კერძო სექტორში დასაქმებული ადამიანების რაოდენობა და აბსოლუტურ მაჩვენებელში 577.000 ადამიანი შეადგინა. ეს ნიშნავს, რომ პირველ სამ თვეში ბიზნეს სექტორმა დამატებით 32.257 ადამიანი დაასაქმა. ძალიან სასიხარულო მონაცემებია. სექტორული ანალიზი გვიჩვენებს, რომ ყველაზე მაღალი მაჩვენებელი ამ ზრდაში აქვს სოფლის მეურნეობის, ერთ-ერთი ყველაზე მაღალი მაჩვენებელი არის სოფლის მეურნეობის სექტორში დაფიქსირებული, რაც ნამდვილად არის ჩვენი მიზანმიმართული პოლიტიკის შედეგი სოფლის მეურნეობის მხარდაჭერის კუთხით. და რა თქმა უნდა, გაუმჯობესებული ბიზნეს კლიმატის შედეგადაც უნდა აღვიქვათ ეს ნამდვილად. 2016 წლის პირველი კვარტლის მონაცემებით ასევე სამშენებლო სექტორში დაფიქსირდა ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ზრდა. პირველი კვარტლის მონაცემებით გამოშვებული პროდუქციის მაჩვენებელი სამშენებლო სექტორში არის 44%-ით გაზრდილი, რაც განპირობებულია დიდი მოცულობების სამუშაოების შესრულებით, როგორც სახელმწიფო სექტორში, ავტომაგისტრალების, შიდა გზების, ასევე ჰიდროელექტროსადგურების, კერძო სექტორში მრავალფუნქციური დანიშნულების, საცხოვრებელი შენობების, ოფისების, სასტუმროების და მაგისტრალური კავშირგაბმულობის ხაზების და სხვა ინფრასტრუქტურის მშენებლობა რეკონსტრუქციით. ეს ძალიან მნიშვნელოვანია, გამომდინარე იქიდან, რომ დასაქმების კუთხით მოგეხსენებათ, საკმაოდ მაღალი ეფექტი აქვს ამ სექტორში თითოეულ პროცენტს ზრდის. ასევე დადებითი ტენდენციები შეინიშნება ბიზნეს სექტორის მთლიანად პროდუქციის გამოშვების მოცულობის ზრდის მიმართულებით. 2016 წლის პირველ კვარტალში გასული წლის შესაბამის პერიოდთან შედარებით 15%-ით არის გაზრდილი ბიზნეს სექტორში გამოშვება და 6.5 მილიარდ ლარს შეადგენს და 15.4%-ით არის ბიზნეს სექტორის ბრუნვის მოცულობა გაზრდილი. ეკონომიკურ ზრდას რაც შეეხება, 2016 წლის აპრილში ეკონომიკური ზრდა იყო 4.3%, კვარტლის მონაცემებით 2.8% და ბოლო თვეებში აღინიშნება უკვე ძალიან მნიშვნელოვანი ზრდა, აქსელერაცია ეკონომიკური ზრდის მაჩვენებლის, რაც ძალიან მნიშვნელოვანია და ინვესტორთა განწყობის გაუმჯობესებას უკავშირდება ერთმნიშვნელოვნად და ასევე მოლოდინების სტაბილიზაციას. შედეგად, რა თქმა უნდა, იზრდება ინვესტიციები და ერთობლივი მოთხოვნა. დარგებიდან ყველაზე მნიშვნელოვანი წვლილი ზრდაში უკვე შეიტანა მშენებლობის სექტორმა და აქაც ასევე აქტივობა მაღალი იყო, როგორც სახელმწიფო სუვერენული დაფინანსების მქონე პროექტების კუთხით, ინფრასტრუქტურის სამინისტროს მიმართულებით, ასევე კერძო სექტორის აქტივობის მხრივ. ასევე ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორი ამ დადებით მონაცემებში არის ის, რომ ეკონომიკური აგენტების გაუმჯობესებული განწყობა აღინიშნება ლარის კურსის დასტაბილურებასთან და გამყარებასთან მიმართებაში და ბანკების მხრიდან უცხოური ვალუტის ყიდვა-გაყიდვის ოპერაციები არის შემცირებული, რაც იმაზე მეტყველებს, რომ სპეკულატიური აჟიოტაჟური მოთხოვნის წილი უცხოური ვალუტის ყიდვა-გაყიდვაში გამოირიცხა. 5 თვეში საგადასახადო შემოსავლებმა გასული წლის ანალოგიურ მაჩვენებელს 8.3%-ით გადააჭარბა და ასევე პოზიტიურია ხარჯვის წილი 2016 წლის იანვარ-მაისში სახელმწიფო ბიუჯეტის ხარჯვის კუთხით, რაც ძალიან მნიშვნელოვანია და პრობლემატური გახლდათ მოგეხსენებათ ჩვენ ფისკალური სტიმულირება წლის დასაწყისში ყოველთვის გჭირდებოდა ხოლმე და ძალიან კარგია, რომ წელს წლის პირველ 5 თვეში ამ კუთხით ჩავარდნები ნაკლებია და დადებითი მაჩვენებელია აშკარად, რომ წლიური გეგმის 37.8%-ია დახარჯული იანვარ-მაისში. ასე რომ მე ვფიქრობ, რომ ინვესტორები ქვეყნის როგორც შიდა, ასევე გარე ინვესტორები დადებითად აღიქვამენ ამ არაერთ პოზიტიურ მონაცემს და მათი მოლოდინებიც კიდევ უფრო პოზიტიური იქნება და ინვესტიციები მოიმატებს როგორც ქვეყნის შიგნით, ასევე პირდაპირ უცხოური ინვესტიციები ქვეყნის გარედან
მით უმეტეს რომ ჩვენ განვახორციელეთ და პარლამენტმა მიიღო უკვე ლიბერალიზაციის, საგადასხადო ლიბერალიზაციის მნიშვნელოვანი პაკეტი, რომელიც მომავალი წლის 1 იანვრიდან კიდევ უფრო მიმზიდველს გახდის ეკონომიკურ გარემოს.